პრობლემას ვერ ამერწყვეტავს და საქართველოსი ჩვენ გესაუბრებით იმ თემებზე, იმ ახალ ინიციატივებზე, რომელიც საქართველოს მთავრობას დღეს აქვს. მე ახლა ამუბანში რომ მოვდიოდი, უამრავი ზარი იყო, დაახლოებით 6 ზარი იყო ჩემთან. ახალი დასახლებიდან რეკავდნენ, უნდოდა ჩემთან შეხვედრა, მაგრამ რაღაცის გამო თავი შეიკავეს. ესეც მესმის ადამიანების, ის ადამიანები, რომლებიც აქ ცხოვრობენ, ჩვენი მეგობრები არიან, ჩვენ დავამთავრებთ ამარჩენებს და მეგობრობას გავაგრძელებთ. მე უმადური კაცი და დაუნახავი კაცი არა ვარ. ყველა ის ადამიანი, ვინც ჩემი ქალაქისთვის, ჩემი რაიონისთვის სიკეთეს აკეთებს და ყველას მადლობას ვეუბნებით. მოკლედ ჩვენ გვაქვს ამბიციური გეგმები. რატო მოვდივართ თქვენთან, რატო ვბედავთ, რომ თვალებში შეგხედოთ და რაღაც თქვენი თანადგომის იმედი გქონდეს. ქვეყანამ რაიმე პროგრესი განიცადა. ეს პროგრესი არის თქვენს კარმიდამოს გარეთ. ანუ თქვენ ჯერ ეს არ გიქნათ. ჩვენ ვდებთ თქვენ წინაშე პირობას, რომ თქვენ ამ პროგრესს და ამ წინსვლას ნახავთ თქვენ ოჯახებში. ყველა თქვენთაგანი, აბსოლუტურად სოფლად მაცხოვრებელი, ყველა თქვენთაგანი. ვისაც ჯერჯერობით დარეგისტრირებული არ აქვს ეს ნაკვეთები, უფასოდ დაგირეგისტრირებთ სოფლად. თქვენ რას გწირდებით აი ეხლა? ჩვენ რასაც გწირდებით. თქვენი ცით რა ხდება სოფლებში? ეხლა ჩვენ აქ ვართ და სასმელი წყალი არ არის. კეთებული რაც არის, ყველა მიწის ვიხედებით და ვინც გააკეთა, მაგრამ რას გწირდებით, რა გაკეთდება ეხლა? სახელმწიფო ყველგან არის, სახელმწიფო საჩხერის. ამოიარეთ რას გავს ხანები. საგესიდაც სარწყავი საშუალება არ უნდა გქონდეს სოფლებში. აქამდე რატომ არ მოხდეთ? რატომ ყველაფერი შევასრულებთ, რასაც დაგვიდეთ. მე ძალიან ცოტა დაპირებები გვაქვს. ძალიან ცოტა დაპირებები გვაქვს. ეს ძალიან. აგერ გეუბნებით რომ სოფლის ხარდაჭერის პროგრამა 10000 ეს ყოველ წელს არის ეს პროგრამა. თქვენ ახალგაზრდა მომისმინეთ. თქვენ ახლა იჩხუბი გინდა, იჩხუბე. უმოსმენაგინათ მომისმინეთ. არაფერი პენსია. მე ახლა არაფერი პენსია. არაფერი დახმარება. ორი ბიჭი მკვდარი ყავს. შვილი შვილები ორი, ხუთი. დეანტლანტელი ჩვენ კიდევ იყო დაქვენებული. 79 ელიბაჩუა არ მომთა სოციალური ხუთი გამცხადება შევიტანე მისთანაი რომელი მოგივიდეს ხო მითხარი დაფერე დაწყება 78 და შევედი დერელი გიოქსა მეუღლეს მინა მარტო წამლები ფული არ მინა მეთქი დამაზა იმდენი არ მეკარო წამლების წიზე რო უფასო წამლები ამერო მე არაფერს ახლა არაფერი არ მინა თქვენ არაფერი შეცვლი თქვენი რომ მე ამდენად წაწოში მიარო ჭალაში და წაწოში რასიცვლი ჩემი პირველად გიხედები ალბატონო პირველად აჭერებდი და პირველად გიხედები ალბატონო ჩემთან არ მოსულხან და რატო მომბრალე ახლა არცეთი არ მინა მე შევძლებ რომ ჩემი გვარი მოხდება უწამლოთ და სიცხლის უყურე არა მიგეხარება თუ არა ისე ჩვენი მოსასმელები არ ვარავინ არ გეხარება ჩვენთან მოსასმელები ხარ ეს არ არის ადგილობრივი არჩევნები 2014 წლამდე ჩვენ ვიგდებით ხელისუფლებაში არა ჩვენთან მოსასმელები ხართ და ჩვენ დასახმარებით. არ მოს, მე მაგარ მოგუყანოს თქვენი. ეს არის ჩეულებრივი. რიგითი შეხვედრა ხალხთან, როგორცაც ჩვენ ვატარებთ მრავლად. თქვენ როია რომ ჩვენთან ერთად ცოტა ხანში ხალისი ამის თქვენ პირადად დაგეკარგებათ, იმიტომ რომ ეს არის სუფთა საქმიანი შეხვედრა. ჩვენ ვართ ხელისუფლება, ჩვენ ვიყავით ხელისუფლება და ვიქნებით ხელისუფლება.